დაკვა უბრუნდებით თბილის, სადაც რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ჯეიმს აპატურაისა და დავით უსუფაშვილის შეხვედრა. Თუ რა საკითხები განიხილეს ამ შეხვედრაზე, ახლა მიშა ფეიქრიშვილი საუბრობს დეტალებით პირდაპირ ეთერში. მიშა, გისმენთ. Დაახლოებით ერთი საათი გაგრძელდა პარლამენტის თავმჯდომარის და ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენლის პირისპირ შეხვედრა. შეხვედრის ერთ-ერთი ძირითადი მთავარი თემა იყო ნატოსა და საქართველოს შორის მომავალში ურთიერთობის პერსპექტივები. ჯეიმს აპატურაიმ და დავით უსუფაშვილმა შეხვედრის დასრულების შემდეგ გააკეთეს განცხადებები პრესასთან და აღნიშნეს, რომ ერთ-ერთ საკითხად იყო, რომლის შესახებაც დღეს მხარეებმა ისაუბრეს, იყო კოაბიტაციის პროცესი საქართველოში. ამის შესახებ, როგორც ჯეიმს აპატურაი, ისე პარლამენტის თავმჯდომარე საუბრობდა, ისინი აღნიშნავდნენ, რომ ეს იყო პირველი შეხვედრა იმ რანგში, დავით უსუფაშვილის მხრიდან პარლამენტის თავმჯდომარის რანგში. შესაბამისად, გარდა იმისა, რომ შეხვედრა იყო გაცნობიტი ხასიათის, შეხვედრამ საკმაოდ საინტერესო ვითარებაში ჩაიარა, განაცხადა პარლამენტის თავმჯდომარემ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ განცხადებები, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გაკეთდა თბილისის იუსტიციის სახლში ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენლისა და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან. ვისაუბრეთ მომავალზე, ძირითადად ძალიან საქმიანი საუბარი იყო, ვინაიდან 2-3 კვირის შემდგომ საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩატარდება მოგეხსენებათ, ამ კვირასაც მიმდინარეობს ნატოს კვირეული, მაგრამ თვის ბოლოს ველით ძალიან მაღალი რანგის სტუმრებს ნატოს შტაბიდან, ასევე ნატოს ქვეყნებიდან და ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა უნდა გაკეთდეს, რომ მომავალი წელი საქართველოსთვის იყოს პროგრესის წელი ნატოს მიმართულებით. აქ მნიშვნელოვანია მომავალი საპრეზიდენტო არჩევნები, მნიშვნელოვანია ვილნიუსის სამიტის შედეგები, მნიშვნელოვანია კოჰაბიტაციის გაგრძელება და ნორმალურად დასრულება საპრეზიდენტო არჩევნებით. ასე რომ ეს იყო ძალიან საქმიანი საუბარი და მეგობრული განწყობის მქონე არამხოლოდ პიროვნებების, არამედ ინსტიტუტებს შორის. რომ ბატონ უსუფაშვილს პირველად მაშინ შეხვდი, როდესაც ის ოპოზიციაში იყო. ჩვენ შესანიშნავი და პროდუქტიული შეხვედრა ჰქონდა. განვიხილეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხები. ჩვენ მივესალმებით საქართველოს პარლამენტის ჩართულობას ნატოს პროექტებში. ნატო მიესალმება კოაბიტაციას. სახელმწიფო მაჩვენა, რომ ისი მთავარი მოთხოვნები არ შეცვლა და არ შეიცვლება ქვეყნის მისწრაფება ნატოსკენ. შეხვედრაზე ჯეიმს აპატურაი და დავით უსუფაშვილი კიდევ ერთ საკითხს შეხვდნენ. ეს არის დიჩი მიმდინარე მოვლენები, ოკუპირებულ ტერიტორიებთან ახლოს სოფლებთან არსებული სიტუაცია განიხილეს შეხვედრის მიმდინარეობისას და მოგვიანებით პარლამენტის თავმჯდომარემ ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, რომ მან მადლობა გადაუხადა ჯეიმს აპატურაის იმ განცხადებისთვის, რომელიც მან ცოტა ხნის წინ გააკეთა სწორედ სოფელ დიჩი მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. გარდა ამისა, პარლამენტის თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ ეს მოვლენები კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ რუსეთის მხრიდან ადგილი აქვს ახალი ხელისუფლების ემოციური, ასე ვთქვათ, ქმედებების მოთოკვასა და განსაზღვრას. ბატონ აპატურაის იმ განცხადებისთვის, რაც მან გააკეთა, ეს არის ცხადია ნატოს პოზიცია და არამხოლოდ მისი პერსონალური პოზიცია და ეს არის სწორი გზა ასეთ საკითხებზე რეაგირების, იმიტომ რომ როგორც ჩანს არის მცდელობა გარკვეული პროვოცირების ახალი ხელისუფლების მხრიდან რაღაც ემოციური რეაქციების ასეთ თემებზე. პრემიერ-მინისტრო ამის თაობაზე ისაუბრა, მე მინდა დავადასტურო, რომ ჩვენი პოზიცია იქნება პრინციპული, მაგრამ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს ასეთ საკითხებში, სწორედ ნატოსთან და ჩვენს ევროპელ ამერიკელ მეგობრებთან ერთად სინქრონულად უნდა ვიმოქმედოთ. ჯეიმს აპატურაის შეხვედრები ნატოს კვირეულის ფარგლებში გრძელდება. ამ წუთებში იგი ხვდება სახელმწიფო მინისტრს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში, ალექსანდრე პეტრიაშვილს. მადლობა, მიშა აპატურაი. დავით უსუფაშვილის შეხვედრის დეტალებზე პირდაპირ ეთერში მიშა ფეიქრიშვილი საუბრობს.